2009 წელია ალბათ და მერიოჩი თავისუფლებაზე რაღაც ნუ 6 ერია და მივედით რა ბოლებია და 1000 და მოზამზადება და ორ შაბათი დღეა და არ ვიცი პოვარი იყო ალბათ ლაშებიან ხო ის კაი ეს ველოდები ზეხა საჭმელნა შემო დილის ჭამეთ ხა კვერცხი რაღაცა ჭამეთ და შუადღით ანუ დავედ ვივარჯიშეთ რომ მოვედით შემოაგორა ხო და ესო ბიჭებო ჩემგანო და წვადები ხა ჭაპურები დანაგებული შამპურები ხო სანთლები რო ანთია ღვინის თასები ისენი რაღაცები ფი რა ხდება რაღაცა ვერ მივხვდით რა და მერე გუთხეს რომ ეს ჩვენ სპორტსმენები და აი ძლივს დავარწმუნე ტიპი რომ ჩვენ ესე არ ვჭამთ რა და გეხოცები ჩანახს და იმას მოვიდა ჩანახს და ადრიჯენ დუმას რაღაცა ის მოგვიტანე რა ანუ ჩეულებრივი პარკალი შემწვა რასაც ვჭამთ და ნუ ეგეც თვითონ ქვეყანაშია ეგეთი რა ქვია მოსაზრება რომ რეგისტები ვერ ვჭამენ ვერ სვამენ და ეგეც ცუდი მიდგომაა და